თეატრის მოღვაწეები საქართველოში რამოდენიმე თეატრალურ ფესტივალს აკვირდებიან და მოუთმენლად ელოდებიან. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ფესტივალი გორდან აღარწევა იქნება მოდამლოში და ძალიან კარგიც რომ მას ეძახიან გორის ფესტივალს. მე მინდა უდიდესი მადლობა გადავუხადო კიდე კრიტიკოსებს, რომლებმაც მთელი 10 დღის განმავლობაში და წინა წლებში კიდე აქტიური მონაწილეობა მიიღეს ფესტივალის მსვლელობაში და განსაკუთრებით მინდა უდიდესი მადლობა გადაუხადო ბატონ გოგი ყაჯრიშვილს. მას დიდი მადლობა გორს, გორის თეატრს, სამხატო ხელმძღვანელს და ყველას. დიდი მადლობა მთელ კოლექტივს, რომელმაც ასე წარმატები ჩაატარა ეს კომედიის ფესტივალი. ძალიან სასიამოვნოა თავისთავად, რომ არსებობს ესეთი ფესტივალი, მით უმეტეს ესეთ ქალაქში, როგორც გორია, რომელმაც ამდენი ტკივილი განიცადა, ამდენი გაჭირვება განიცადა და თავისთავად კომედია, მე ვფიქრობ, რომ რა ვიცი, მსოფლიოს ყველა მაყურებელს უყვარს. განსხვავებით სხვა ჟანრებისა. იქ ცოტა უფრო მოყვარული უნდა იყო, რომ ტრაგედია გიყვარდეს და ასე შემდეგ და თავისთავად ძალიან საპატივცემულოა, რომ ჩვენ ამ ფესტივალს ყურავთ ჩვენი სპექტაკლით, ჩვენი კომედიით. როგორ გითხრათ, ახლა კომედია არის ჩვენი სპექტაკლი, თუმცა ძალიან თუ ჩავფიქრდებით, შეიძლება ნაწილობრივ ტრაგედიაც კი იყოს. ეცეთ რა, თვითონ თემა ძალიან აქტუალური არის. საერთოდ დღევანდელი დღის ამსახველი არის ეს, როგორ გითხრათ, ესეთი თაობა, შემდგომი თაობა, რატო უშვებს შეცდომებს. იგი წინა თაობა რაღაცაში დამნაშავია და ამის გამო ეს ესე რაღაც ჯაჭური რეაქციასავით არის გადაეცემა შემდეგ თაობებს. და ესე ცოტა რაღაცა უზნეობები, არასწორი აღზრდა, თვითონ ოჯახში არასწორი სიტუაცია, არასწორი შეხედულებები სხვადასხვა საკითხებზე. საერთოდ როგორ უნდა იცხოვროს ადამიანმა, აი და ეს ყველაფერი თითქოს მორღვეულია ამ ოჯახში. ეს დრამა მოუყრევი და ტრაგედია, მე მგონი. უბრალოდ შეფერილობა აქვს ასეთი კომედიის სცენარი მიმართული. Ну, რაღაც მსუბუქად არის მოწოდებული. მოკლედ, თორე საკმაოდ სერიოზული დრამა თუ დაფიქრდება ადამიანი. თავამდე ჩემ ფოთში ა Oh, you are.